გამარჯობა. ეს ბეგას ფაქტია და დღეს ვისაუბრებთ ვატიკანის შესახებ. ვიდეოს დაწყებამდე კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. მაშ ასე, დავიწყოთ. ვატიკანი სუვერენული ქალაქ-სახელმწიფო ზღვაზე გასასვლელი სამქონე ქვეყანაა, რომლის ფართობია 44 ჰექტარი. მოსახლეობა კი 800 ადამიანზე ცოტა მეტი. ვატიკანი ჩამოყალიბდა 1929 წელს ლატერანის ხელშეკრულების შედეგად. ლატერანის ხელშეკრულება ვატიკანს არა როგორც პაპის ოლქის გადმონარჩს, არამედ როგორც ინოვაციას განიხილავდა. პაპის ოლქის უმეტესი ნაწილი იტალიის გაერთიანების დროს 1860-1870 წლებში იტალიის რესპუბლიკას შეუერთდა. ვატიკანი არის ეკლესიური სახელმწიფო, რომელსაც რომის ეპისკოპოსი, ანუ პაპი მართავს. სახელმწიფოს ყველა მაღალი რანგის ოფიციალური პირი არის კათოლიკე სამღვდელოების სხვადასხვა ეროვნების წევრი. ვატიკანი არის წმინდა ეპარქიის სუვერენული ტერიტორია და პაპის ოფიციალური რეზიდენციის აპოსტოლური სასახლის ადგილი. სახელწოდება ვატიკანი მოდის მდინარე ტიბრის ნაპირას მდებარე ამავე სახელწოდების ბორცვიდან, სადაც პაპმა ევგენი მესამემ ააგო სასახლე 1150 წელს. 1377 წლიდან ვატიკანის სასახლე პაპების მუდმივ რეზიდენციად იქცა. 1870 წელს იტალიის გაერთიანების შემდეგ ბოლო მოეღო პაპის საერო ხელისუფლებას. პაპმა არცნო იტალიის საერო ხელისუფლება და თავი ვატიკანის ტყვედ გამოაცხადა, რის შედეგადაც, როგორც აღვნიშნეთ, 1929 წელს შეიქმნა ვატიკანის სახელმწიფო, დადგინდა მისი საზღვრები და აღიარებულ იქნა მისი სუვერენიტეტი. 1947 წელს იტალიამ დაადასტურა ვატიკანის სუვერენიტეტი. ქვეყანას ქალაქ რომისა და მის მიმდებარე ტერიტორიებზე ეკუთვნის 3 ტაძარი, სასახლეები და ვილები. სახელი ვატიკანი არის უძველესი, თვით ქრისტიანობაზეც კი. ქვეყანას კედლები პირველად პაპმა ლეო მეოთხემ შემოარტყა, რაც შემდეგში გაფართოვდა და მიიღო დღევანდელი სახე. ვატიკანის ტერიტორია შეიცავს წმინდა პეტრეს მოედანს, რაც იტალიის ტერიტორიიდან მხოლოდ ერთი თეთრი ხაზით გამოიყოფა. ვატიკანის ბაღები ქვეყნის ტერიტორიის ნახევარზე მეტს წარმოადგენს. მისი განვითარების მთავარი ეტაპები რენესანსის და ბაროკოს პერიოდები იყო. შესაბამისად, ბაღებში მრავლად არის ფონტანები და ქანდაკებები. ვატიკანის როლს მსოფლიოში წარმოადგენს ის, რომ კათოლიციზმის მსოფლიო ცენტრია. ვატიკანის ეკონომიკური საფუძველია კაპიტალდაბანდებები და შემოწირულობები. ვატიკანი ფლობს დიდძალ უძრავ ქონებას სხვადასხვა ქვეყანაში. ასევე მისი შემოსავლის წყაროა ტურიზმი. ვატიკანი გრანდიოზული არქიტექტურული კომპლექსია, სადაც საკულტო შენობები, სასახლეები და ციხესიმაგრეები შეხამებულია საბაღო-საპარკო ხელოვნების ნიმუშებთან. მისი საზეიმო შესასვლელია წმინდა პეტრეს მოედანი, რომელსაც მოსდევს მსოფლიოში უდიდესი კათოლიკური ტაძარი წმინდა პეტრეს ბაზილიკა. ინტერიერშია მიქელანჯელოს პიეტა, ბერნინის შესრულებული ბრინჯაოს ბალდახინი, კათედრა საფლავის ძეგლები და სხვა. ტაძრის ჩრდილოეთით მდებარეობს ნიკოლოზ მეხუთის კაპელა, ბორჯას აპარტამენტები, სიქსტის კაპელა, რაფაელისა და მის მოწაფეთა მიერ მოხატული დარბაზი. ბელვედერისა და სანდამაზო ეზოები, მუზეუმები. ვატიკანს აგრეთვე ეკუთვნის მეოთხე საუკუნის ადრინდელი ქრისტიანული ბაზილიკები. ქვეყანა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია. წმინდა პეტრეს ტაძარი რომის 4 მთავარ ბაზილიკათა შორის რიგით მეორე ტაძარია. სავარაუდოდ მსოფლიოში უდიდეს ქრისტიანულ ტაძარს 23,000 კვადრატული მეტრი ფართობი უჭირავს და 60,000 ადამიანს იტევს. ტაძარი ქრისტიანობის ერთ-ერთ უწმინდეს ადგილად ითვლება და აქ არის დაკრძალული პეტრე მოციქული, იესოს 12 მოციქულთაგანი, ანტიოქიის პირველი ეპისკოპოსი და მოგვიანებით რომის პირველი ეპისკოპოსი. თანამედროვე ბაზილიკის მშენებლობა დაიწყო 1506 წლის 18 აპრილს, ხოლო დასრულდა 1626 წელს. მის ადგილას უწინ კონსტანტინიანეს ბაზილიკა მდებარეობდა. სიქსტის კაპელა მდებარეობს მოციქულეობრივ სასახლეში, რომელიც რომის პაპის ოფიციალური რეზიდენციაა. მართკუთხა ფორმის კაპელა ზომით სოლომონის ტაძრის ტოლია. მისი სიმაღლეა დაახლოებით 20 მეტრი. არქიტექტურული პროექტი ეკუთვნის ბაკიო პონტელის, ხოლო სამშენებლო სამუშაოებს ხელმძღვანელობდა ჟოვანი დე დოლჩი 1473-84 წლებში. ვატიკანის მუზეუმი მსოფლიოში უდიდესი მუზეუმია. დააარსა რომის პაპმა იულიუს მეორემ მე-16 საუკუნეში. 2007 წელს მუზეუმს დასათვალიერებლად ეწვია 4,310,093 ტურისტი. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წლის განმავლობაში ვატიკანის მუზეუმს ხშირად ძარცვობდნენ, ხშირად ზარალდებოდა ომის გამო, მაინც ერთ-ერთი საუკეთესო და უდიდესი ისტორიის მქონე მუზეუმია. ყოველთვის ემატებოდა და ყოველთვის ივსებოდა კოლექცია დაწყებული რენესანსის ეპოქიდან. დღეს ერთ-ერთი ყველაზე ფართო კომპლექსის მქონე მუზეუმია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ პინაკოთეკას, პიუს კლემენტის, რაფაელის და სიქსტის კაპელას განყოფილებებს.
ვატიკანის ბაღები. ურბანული ბაღები და პარკები ვატიკანში, რომლებიც განთავსებულია ვატიკანის ტერიტორიის ნახევარზე მეტრზე, ქალაქ სახელმწიფოს სამხრეთ და ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილებში. ბაღებში განთავსებულია სხვადასხვა შენობები, მაგალითად რადიო ვატიკანის შენობა. ბაღები დაახლოებით 23 ჰექტარზე არიან გაფენილნი, რომელიც ვატიკანის გორაკის უმეტეს შეადგენს. ბაღების უმაღლესი წერტილი ზღვის დონიდან 60 მეტრს წარმოადგენს. ჩრდილოეთით, დასავლეთით და სამხრეთით ბაღები შემოსაზღვრულია ქვის კედლებით. ბაღები და პარკები რენესანსისა და ბაროკოს პერიოდებში ჩამოყალიბდა და შესაბამისად ფონტანები და ქანდაკებები მათ სახასიათო კომპონენტს წარმოადგენს. ბაღებში რამდენიმე მიწისქვეშა წყაროა, რომლებიც 2009 წლის შემდეგ აღარ გამოიყენებიან. ბაღებში ფლორის მრავალი სახეობაა და არემარე განიხილება როგორც ბიოტიპი. აპოსტოლური სასახლე რომის პაპის ოფიციალური რეზიდენციაა ვატიკანის ქალაქ სახელმწიფოში. სასახლე ასევე ცნობილია როგორც წმინდა სასახლე, პაპის სასახლე ან ვატიკანის სასახლე. თავად ოფიციალური ვატიკანის სასახლეს იხსენებს როგორც სიქსტუს მეხუთის სასახლე. ვატიკანის ბიბლიოთეკა ფლობს შუა საუკუნეებისა და აღორძინების ეპოქის ხელნაწერების უმდიდრეს კოლექციას. ბიბლიოთეკა დაარსებულია მე-15 საუკუნეში რომის პაპ ნიკოლოზ მეხუთის მიერ. ამჟამად მისი ფონდი მოითვლის 1.600.000 დაბეჭდილ წიგნს, 150.000 მანუსკრიპტს, 8.300 ინკუნაბულას, 100.000-ზე მეტ გრავიურას და გეოგრაფიულ რუკას, 300.000 მონეტას და მედალს. სან პაოლო ფუორი ლემურა, ძველი რომის პერიოდის ეკლესია, ერთ-ერთი რომში მდებარე პაპის 4 მთავარი ბაზილიკიდან. წმინდა იოანეს ლატერანული ეკლესია, სანტა მარია მაჯორეს ბაზილიკა და წმინდა პეტრეს ბაზილიკა. ბაზილიკა რომის იმპერატორმა კონსტანტინე პირველმა დააარსა იმ ადგილას, სადაც წმინდა პეტრე იყო დაკრძალული და სადაც წმინდანის მიმდევრების მიერ მემორიალი იყო აღმართული. პირველი შენობა 370 წელს ვალენტინიანე პირველმა ააშენა. 386 წელს იმპერატორმა თეოდოს პირველმა ბევრად დიდი და ლამაზი ბაზილიკის მშენებლობა დაიწყო, მაგრამ ტაძარში მიმდინარე მოზაიკური სამუშაოები მხოლოდ პაპ ლეო პირველის დროს დასრულდა. მე-5 საუკუნეში ის ბევრად დიდი იყო, ვიდრე წმინდა პეტრეს ძველი ბაზილიკა. გრიგოლ პირველის პაპობისას ბაზილიკა მთლიანად გადაკეთდა. მე-10 საუკუნეში ბაზილიკა კლუნისკენ ბერებს გადაეცათ. ვატიკანის დროშა მიღებულ იქნა 7 ივნის 1929 წელს, რომის პაპ პიუს მე-11-ის ხელმოწერილ ლატერნის ხელშეკრულების მიხედვით იტალიაში ახალი შექმნილი დამოუკიდებელი სახელმწიფო ორგანოს მიერ წმინდა საყდარი. ვატიკანის დროშა არის პაპის ოლქის დროშის ძველი მოდელი. ვატიკანის დროშა იყოფა ორ პარალელურ ჯგუფად, ერთი ოქროსფერი, მეორე თეთრი. თეთრ ნახევარში გვხვდება ვატიკანის გერბი. ვატიკანის გერბი წარმოადგენს წითელ ფარს, რომელზეც გამოსახულია ოქროს და ვერცხლის გასაღები პაპის ტიარის ქვეშ. გადაკვეთილი ოქროს და ვერცხლის გასაღები აღნიშნავენ 64-ის გასაღებს, რომლებიც წმინდა პეტრესთვის არიან მინდობილნი. ტიარა შედგება 3 გვირგვინიდან და აღნიშნავს რომის პაპის 3 ფუნქციას: უმაღლესი მღვდელი, უმაღლესი მოძღვარი და უმაღლესი მასწავლებელი. ოქროს ჯვარი ტიარის თავზე აღნიშნავს ქრისტეს ჯვარცმას. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. დროებით.